ძლიერისტიკი კახეთში სეტყვამ და ქარმა რამდენიმე მუნიციპალიტეტი მნიშვნელოვნად დააზარალა. განსაკუთრებით რთული ვითარება ახმეტაში, სადაც სამი სოფელი დაისეთყვა. სტიქიის შედეგად დაზიანდა ავტომობილები და ელექტროგადამცემი ხაზები, დასეთყვილია ვენახების, აზამთროსა და ნესვის ბაღები. რა ვითარება ახლა? დეტალებით კახა კუპატაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. კახეთის რეგიონის 8-დან 5 მუნიციპალიტეტში ზარალი სერიოზულია. აქედან შეიძლება ითქვას, რომ შედარებით მძიმე ვითარება ახმეტასა და თელავში. ჩვენი გადამღები ჯგუფი დილიდან მუშაობს ახმეტის მუნიციპალიტეტის სამ სოფელში, სადაც ვენახების 100% თითქმის მთლიანად განადგურებულია. ასევე განადგურებულია ერთწლიანი კულტურები, საზამთროსა და ნესვის ბაღები, დახოცილია შინაური ფრინველი, არის ინფრასტრუქტურული ზიანი, საცხოვრებელ სახლებს აქვს სახურავი გადახდილი და დაზიანებული ავტომობილების ნაწილი. გარდა ამისა, ძლიერმა ქარმა ელექტროგადამცემი ხაზები დააზიანა, რის გამოც რეგიონის მასშტაბით აბონენტების ნაწილი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი, თუმცა ამიმართულებით მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. ცოტა ხნის წინ ზღვინის ეროვნულმა სააგენტომ ოფიციალური განცხადება გაავრცელა, სადაც ვკითხულობთ, რომ სახელმწიფო ქარხნებმა მუშაობა დაიწყეს, ისინი მზად არიან, დაზიანებული ყურძენი მევენახეებისგან მიიღონ და 1 კილოგრამში 90 თეთრი გადაიხადონ. თემაზე კომენტარი გააკეთა კახეთის გუბერნატორმა გიორგი ალადაშვილი. ამბობს, რომ სადაზღვაო სისტემას ალტერნატივა არ აქვს, ამიტომ ის კახელ ფერმერებს კიდევ ერთხელ მოუწოდებს, რომ სადაზღვაო სისტემით ისარგებლონ. სიტყვა, რომელსაც გარეშალი ერთოდა 10-15 წუთის განმავლობაში გაგზელდა, ხედავ რაც ახდება ჩემ სახლში, სახურავი მთლიანად ახდელიან და რა იმედი მაქვს სახელმწიფო დამეხმარება. რაც ზედ დარჩა, ისიც უკვე გუშინ მითხეს, რომ მეღვინე იყო მოსული და ისია დაზიანებული, ვერ მივიღებ რა, უარი გითხეს. რა ვიცი, ველოდებით ახლა, მე მგონი გამგეობიდან მოგცემენ რაღაც იმედს, რომ ღვინის ქარხანა მაიღოს, ჩაიბაროს, სადაც გადარჩა. მთელი ეს ამოდოლა სახურავები, აი ბალღები რამის გაგიჟნენ, თალკე ბალღებს ვაწყნარებდით, თალკე აქეთ გავრბოდით, გამორბოდით, რაღა გვექნა აღარ ვიცოდით. შინაური ფრინველები დაეხოცა კიდევაც, ზოგი იქ თოთხალ მკვიდრები ყრია იქით. მერიის შესაბამის სამსახურები საგანგებო სიტუაციების მაშვეთა კორპუსთან ერთად მყისირად გავიდნენ ადგილზე, რათა ჩართულიყვნენ გზების გაწმენდის პროცედურაში. ამ დროისთვის აღდგენილია ელექტროენერგიის უმეტესი ნაწილი და გაწმენდილია გზები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ზიანის დათვლა. როდესაც მოხდება დროის უმოკლეს ვადაში ზარალის აღწერა, მოხდება შესაბამისი პროცედურების გავლა და დავეხმარებით მოსახლეობას დაზიანებული სახლის სახურავების აღდგენაში. რთველი შტაბთან კოორდინაციის შედეგად მოხდა ღვინის ქარხნების გახსნა და დღესვე შეეძლებათ გლეხებს, რათა დაზიანებული ყურძენი ჩაიბაროს სახელმწიფო 90 თეთრად. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად დაზღვევას ალტერნატივა არ აქვს. ზარალის ოდენობა ამ ეტაპზე უცნობია და ამის შესახებ ინფორმაცია მოგვიანებით გახდება ცნობილი. სტიქიის ზონაში სპეციალური კომისიები კი აქტიურად მუშაობენ. მადლობა, პირდაპირ ეთერში კახა კუპატაძე საუბრობდა.